ყველგან ჩვენ გადავწყვიტეთ დღის წესში დავაყენოთ ტრანსგენდერი ქალის პრობლემები. დღეს საქართველოში ტრანსგენდერი ქალები ერთ-ერთი ყველაზე მოწყვეტილი ჯგუფია სამწუხაროდ და ჩვენ დავწვით კონკრეტული პრობლემა, რომელიც მათ დღის წესში დგას იმ პრობლემას შორის, რომელსაც ისინი აწყდებიან. ეს პრობლემა ეხება სქესის შეძვის პროცედურას, რადგან სამწუხაროდ საქართველოში ამჟამად თითქმის არ არსებობს ეს პროცედურა და ქმნის ზედმეტ ბარიერებს ტრანსგენდერი ქალებისთვის. ჩვენ ვითხოვთ, რომ სახელმწიფო აღნიშნულ საკითხს მიაქციოს ყურადღება და დაარეგულიროს მრავალდებულებს ტრანსგენდერს, მათ შეგაიარონ სპეციალური ოპერაცია, შეიცვალონ სქესი, დაიარონ სტერილიზაცია, რადგან ეს არის დაკავშირებული ძალიან ბევრ პრობლემასთან, ფინანსურთან, არ არის სერვისები და რეალურად თითქმის შეუძლებელია დღესდღეობით საქართველოში. ეს კი თავის მხრივ იწვევს იმას, რომ დასაქმების პრობლემა ექნება ტრანსგენდერ ადამიანებს და არა მხოლოდ დასაქმების, ძალიან ბევრ სფეროში ექნება მას პრობლემები და მინდა რომ ყოველ სახელმწიფომ გაიგონოს ამ ქალების ხმა. ჩვენ ქალთა მოძრაობა ვიწყებთ ტრანსგენდერ ქალებზე და მათ საჭიროებებზე ხმამაღლა საუბარს. ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია და რადგან ეს ჩვენ დღის წესრიგში უკვე გაჩნდა, გავაგზავნებთ ამაზე მუშაობას და მივყვებით ბონდე, ისე როგორც სხვა საკითხებს, რომელსაც ქალთა მოძრაობა აყენებდა, რომ ქალთა მოძრაობა არ შედგება მხოლოდ ცისგენდერი ქალებისგან, ანუ იმ ქალებისგან, რომელსაც ბიოლოგიური სქესი მის გენდერს ეთანხმება, არა, ტრანსგენდერი ქალები ჩვენი ნაწილია და მათი ხმა უცოდ უნდა ისმოდეს უფრო ხმამაღლა, ვიდრე ეს აქამდე ისმოდა. ჩემთვის არის დისკომფორტი, როდესაც პირადობაში მიწერია მამრობითი სქესი, როდესაც თავს აღვიქვამ ქალად. ეს პირველი. მეორე, ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან ბევრი პრობლემები მექნება ამ ყველაფრის გამო, იმიტომ რომ დასაქმების დროს პრობლემა, საზღვარზე გადასვლის დროს პრობლემა, მომსახურების სფეროებში, ანუ იგივე საავადმყოფოში, ბანკში და ასე შემდეგ მექნება პრობლემები ამ ყველაფრის გამო. და ტრანსგენდერი ადამიანები ვართ საქართველოს მოქალაქეები, რომელზეც ვრცელდება ყველა ის კანონი, რომ რაც ვრცელდება სხვა ადამიანებზე და სახელმწიფოს დამოკიდებულება, ანუ მისი მოქალაქეების მიმართ არ უნდა იყოს ესეთი, როდესაც ანუ ჩემი უფლებები რეალურად ირღვევა ამ ყველაფრის გამო, იმიტომ რომ ევროსასამართლოში ტრანსგენდერმა ადამიანებმა მოიგეს მსგავსი ტიპის საქმეები და ეს პრაქტიკა უკვე დანერგილია და დროა მგონი რომ საქართველოშიც მივიღოთ ეს ყველაფერი.